აი ეს მანქანაა, რომელსაც ყიდულობს ჩემი ძმაკაცი. ზუსტად იგივე ფერია. ზუსტად იგივე ფერია, მაგრამ არის Competition და ერთ-ერთი უმაღლესი კომპლექტაცია. ამ მანქანას თუ იტირის, იქნება ჩემი დამსახურება და ვამაყობ ამ ფაქტით, რომ ჩემ მეგობარს ეყოლება ასეთი მაგარი მანქანა. ძალიან მაგარ მდგომარეობაშია და ამ მანქანას აქვს გარბენი 170,000 კილომეტრი და უბრალოდ მდგომარეობა შეაფასეთ, აღდგენილი არ არის არაფერი და იმ ადამიანებს მინდა მიმართო, ვინც მანქანებს გარბენით აფასებთ, მაგრად ცდებით ზოგადად, იმიტომ რომ მანქანა გარბენით არ ფასდება.